4 წელი ფოთში რუსული აგრესიიდან 2008 წლის 11 აგვისტოს რუსული ტანკები ფოთის ქუჩებში გამოჩნდნენ. 33 დღიანი რუსული ოკუპაცია და ოკუპირებულ ქალაქში ჩასვლის დეტალები პრეზიდენტმა რამდენიმე დღის წინ ახალციხეში სტუმრობისას გაიხსენა. რა ხდებოდა რეალურად ზღვისპირა ქალაქში 4 წლის წინ და ვინ არის გმირი, რომელზეც ააგაშვილი საუბრობს, პოლიციელი თუ მღვდელი? ფოთისა და ხობის მიტროპოლიტმა მეუფე გრიგოლმა იგი ადგილობრივი ტელეკომპანია მეცხრე ტალღის ეთერში გაიხსენა. ერთი ისტორია 2 გმირით და 4 წლის წინ პრეზიდენტ ააგაშვილის ფოთში ჩასვლის დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. პირველი ბომბი ფოთის პორტის ტერიტორიაზე 9 აგვისტოს 00 საათსა და 10 წუთზე ჩამოვარდა. მთელს ქალაქში მცხობრიდან გამოვიდა ენერგოს სისტემა, გაითიშა მობილური სატელეფონო კავშირი. მომდენო 5 წუთის განმავლობაში პორტში და მის მიმდებარე სამხედრო ბაზებზე კიდევ 7 კასეტური ბომბი აფეთქდა. საჰაერო შეტევისას დაიღუპა 8 და დაიჭრა 80-მდე მოქალაქე. გამთენიისას ფოთელებმა ქალაქის დატოვება დაიწყეს. ყველაზე საოცარი ის იყო, რომ აი ამ ქალაქში ხო დაცარიელ და რაღაც გარკვეული კატეგორია სახლებს ერთი შემთხვევა არ დაფიქსირებულა, არც მარადიორობის, არც აი დაუშვათ წესრიგის დარღვევის. 11 აგვისტოდან რუსული ტანკები უკვე ფოთის სხვადასხვა უბანში თითქმის სარიელ ქუჩებში გამოჩნდა. ორი დღის შემდეგ რუსმა სამხედროებმა საზღვაო თავდაცვისა და სასაზღვრო ძალების ბაზების ძარცვა დაიწყეს, რაც თანვერ წაიღეს, ადგილზე გაანადგურეს. 13 აგვისტოს სამხედრო ნავსადგურის აკვატორიაში რუსებმა 6 სამხედრო კატარღა ააფეთქეს, 3 იქვე ჩაიძირა. ქალაქში დარჩენილ ფოთელებს ომით გამოწვეული ყოფით პრობლემებთან გამკლავება ყოველწუთიერი საფრთხის ქვეშ უხდებოდათ. შიშის გამეც რა არაფერს არ ხედავდით. აქ პროდუქტები. პროდუქტები ის თავი ვის კონდა დავყარეთ ყველაფერი და გევიქეცეთ სახლში. ხალხ შეეშინდა, მოდა ყველა გავიდა ქალაქ გარეთ. მაღაზიები დაკეტილი იყო და всё. დავიწყებული. ფოთის რუსულ ოკუპაციაზე პრეზიდენტმა სააკაშვილმა ახალციხეში ისაუბრა. რუსებმა რომ დამინახეს პირდაპირ ეთერში, მოახდნენ რამდენიმე ათეულ ბტერს და წამოვიდნენ ბუნებრივია ჩემ დასაჭერად. და ამ დროს გადაუდგა მათ ფოთის შესასვლელ და ადგილობრივი პოლიციის რაზმი. სუბუკა შეერეგებულ ნავთხორცებს ქონდა და უთხრეს, რომ ჩვენ გამაინც გავისვით, არ გაგატარებთ. და რუსებს თანახმად ერთი ქართველი. ჩვეულებრივად ქართულად მოლაპარაკე ვიღაც სუბიექტი, სხვათა შორის მაშინ რამდენიმე ასეული ქართველი იყო მათ შეერეგებულ ძალებში. ყოველთვის ისინი ამზადებენ ხოლმე ეს მეხუთე კოლონას, მე-11 არმიის პროტოტიპებს. ბოლო წლებში მოსდოკში გრძელდება ქართველების რაღაც რაზმის გაცნო. და ეს ქართო ამ ქართველი უთხრა ჩვენ პოლიციელებს, ნუ გაშინიათ, ჩვენ ფოთში შევალთ, ჩვენ გვაინტერესებს მხოლოდ ერთი ადამიანი. არავის არაფერს არ დაუშავებთ. და ამ პოლიციელმა უპასუხა: ამ შემთხვევაში ის ერთი ადამიანი არის საქართველო. ამავე ამბავს ოღონდ განსხვავებული ინტერპრეტაციით ყვებოდა უშინ ტელეკომპანია მეცხრე ტალღის ეთერში ფოთისა და ხობის მიტროპოლიტი გრიგოლი. როდესაც აი მათთან იყო მისული ამ სამხედროებთან, რუს სამხედროებთან, როგორც მამა კირიონი ყובה, იქ იყო მათთან ქართველი ადამიანი, რომელიც ესე იგი როგორცაც რუსებთან ერთად შემოვიდა აქ და ეუბნება მამა კირიონს ასეთ სიტყვებს, რომ თქვენ ნუ გეშინიათ, მამა, ვარინერვიულოთ, ხალხს უთხარით, არინერვიულოთ, ჩვენ აქ მარტო ერთი კაცისთვის მოვედითო. და აი მამა კირიონმა უპასუხა მაშინ მას, რომ ეს ერთი კაცი საქართველოა. მალხაზ კუხიანიძე იხსენებს, რომ სააკაშვილის ჩამოსვლის დროისთვის ფოთში რუსული სამხედროები ჯერ კიდევ რჩებოდნენ, თუმცა ქალაქში შედარებით სიმშვიდე იყო. ე თუ უნდა დაჭერა, როგორც ბატონი პრეზიდენტი ბძანებს იმას, რომ აი ჩემი გადამიდგაო პოლიციელიო და იმან დამიცო. კარგი რა, სიცხე, ბოლო-ბოლო ამდენი თხელები უკვე ამოსული არა ყელში რა. საგრებულოს დეპუტატი და აგვისტოს მოვლენების უშუალო მონაწილე გოჩა დოლბაია ქალაქში შექმნილი საგანგებო შტაბის წევრი იყო. ის პრეზიდენტის მიერ მაგალითად მოყვანილი პოლიციელის ისტორიას ვერ იხსენებს. ძალიან კარგად მახსოვს ის სამარცხვინო და უღირსი გამოსვლა პარლამენტის თავმჯდომარის, რომელმაც ფაქტიურად მოგვიწოდა და გვიწყა, რომ თოხებით, ბარებით მიხედეთ თქვენს თავსო. და ასეთი ხელისუფლება დღეს მიკითხავს მორალს, ასეთი ხელისუფლება დღეს მეუბნება ვაჟკაცობაზე. 29 აგვისტოს მიხეილ სააკაშვილის ფოთში გამოსვლის ტექსტი დღემდეა შემონახული პრეზიდენტის ადმინისტრაციის ვებგვერდზე. საინფორმაციო სააგენტო ინტერპრეს ნიუსის არქივში კი ახლაც იძებნება ავიაკომპანია აირზენას განცხადება თბილისი-ბათუმის მიმართულებით ფრენა 160 ლარად ნებისმიერ მსურველს უკვე 19 აგვისტოს შეეძლო.